სამწუხაროა, რომ თუმცა გარდაცვალება არ იკარგება ეს იობის სამეფოს ჩვენი ცხოვრება სამუდამოდ საცხოვრებელის მოსამზადებელია. და ის კარგად ემზადებოდა ამისათვის, მაგრამ ნაადრევად წავიდა სა მიდღემში ალელუია არ იქნება, იმიტომ რომ სიცოცხლე არ არსებობს გარდაცვალების გარეშე და გარდაცვალება სიცოცხლის გარეშე დიდი კავშირი არიან. ცოცხლად გარდაიცვლები და გარდაიცვლები პირიქით ერთმანეთს აკავშირებენ. განათოს ღმერთმა. ეს ცოცხლა კიდევ კარგია. ღმერთი იყოს მაგის მფარველი. იგი ჩემი მოსწავლე იყო. 2 წელი ვასწავლობდი მცხეთაში, სემინარიაში. და ძალიან გული დამწყდა. ეს არის კიდევ მნიშვნელოვანი, რომ ეხლა მე გავხდი 85 წლის 25 თებერვალს და მე ვარ ტყიბულისა და თერგოლის მიტროპოლიტი და ჩამოვიდა ჩემთან აქედან. გახაცრულებაში წირვა ჩაატარა. და მე რომ მთლიანად კიდევ ამ ჩემ ცერემონიას. წარმოიდგინეთ, თქვენ აქედან რომ კაცი ჩამოვა იქ. წირვა ჩაატარა და ის იყო კიდევ 6 საათი, ამ ხელა სიყვარული გონია ჩემ. გაგინათლოს გზა ღმერთმა. ლოცვას არ დაგაკრიბა. ატარა ლოცვა მიჭირს, ახლა ბევრი დიდი ლოცველია, მაგრამ არა უშავს. მიიღებ ჩემ ლოცვებს. და ეკლესია იყო, პეტრე შეიკითხა, მაგრამ გუდაგსდებთო. მოციქულები ჩვენ რაო ამისა, მე რა მგებულობ თქვენ კითხა. ბოლო-ბოლო რა იქნება ჩვენი ადამიანური თუ ხარ? ჩვენ რა ქრისტენის გარკვეულ გადგიმა შეესწრებოდა ხალხზე თქვა. რომელს სამოყვარდეს დედა-მამა შეძენა და ჩემი ვირსი არაა. რომელს დაუყვარდეს ასური ანზე ჩემი დააპყურა ბელემ ეს რა მიხალა მართალი უთხრა, იმიტომ რომ მამა ჩემი სინანი ჩემი შვილი სინანა ისა სამყაროს მპროველი სამწამება მამაზე და წმინდასული. ასია. რო ჩამოდი 1000ჯერ მიიღებ ჩემიდან ლოცვას, ამინ. დაგლოცო ქვეყანა განათლოს მაგის სული ღმერთმა.